კამაზი რუსეთის პირველი არხი რუსული NTV და ოცნების პროპაგანდისტული იმედი და პოსტივიდით ბრიტანეთმა გვერდ დააყენა. ყველაზე მასშტაბური რუსული სასანქციო პაკეტი კრემლის ნარატივებისა და დეზინფორმაციის მხარდაჭერასა და გავრცელებას ეხება. სანქციების მიხედვით იმედსა და პოსტივის რეკლამების მოზიდვა და ფინანსური ტრანზაქციები შეეზღუდებათ. არხებს გაუჭირდებათ ხელფასების დარიგებაც. ოცნების წევრები მთელი დღეა მათი პროპაგანდისტების გამხნევებასა და ბრიტანული სანქციების გაუფასურებას ცდილობენ. მათი შეფასებით გაერთიანებული სამეფოს გადაწყვეტილება თავისუფალ სიტყვაზე შეტევა. ქართველი ხალხი ვდგავართ უკრაინელი ხალხის გვერდით. უკრაინაში რუსეთის სრულმასშტაბიანი შეჭრიდან 4 წლის თავზე მოქალაქეები თბილისში ომში მყოფი ქვეყნის საელჩოსთან შეიკრიბნენ. სხვადასხვა საპროტესტო ბანერებითა და დროშებით მისულმა ადამიანებმა რუსული ოკუპაცია დაგმეს და უკრაინელ ხალხს სოლიდარობა გამოუცხადეს. სანიტარს, რომელმაც მშობიარობის შემდეგ ახალშობილის მოკვლას სცადა პატიმრობა შეეფარდა, პროკურატურამ მას ბრალი შეუმსუბუქა. ქალს 20 წლამდე ან უვადო პატიმრობის ნაცვლად ახლა 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. სანიტარმა საპიფარეშოში კვირას იმშობიარა და ჩვილს სხეულის სხვადასხვა არეში დაზიანებები მიაყენა. ლენტეხის ყოფილი მერი, რომელსაც თანამდებობის ბოროტად გამოყენებას ედავებოდნენ 18,000 ლარიანი გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლეს. გადაწყვეტილება ქუთაისის საქალაქო სასამართლოში დღეს გამოცხადდა.